ჩვენ ახლა ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობარეთში ვიმყოფებით, ჯვარიძეების უძველეს ოდაში. ოჯახის დიასახლისი დარიკო ჯვარიძე გვიყვება თუ როგორ ხვდებოდნენ ახალ წელს ძველად მესხეთში და რა ტრადიციებს ინარჩუნებენ დღემდე. ძველადა თითმის ეხლაც, რა ვიცი მე, იკლებოდა აუცილებლად საახალწლო ღორებს კლავდნენ. კეთდებოდა ქადა ხაჭაპურები. აუცილებელი იყო ქადები, ხაჭაპურები უნდა გაკეთებულიყო, ფურნები უნდა რთულიყო, ფურნე ყველა ოჯახში ენთებოდა ფურნე. ძალიან ბევრი შვილები ყავდათ. 7, 6, 9, მაგალითად ჩემს დედამ 9 შვილი ყავდა. ხოლო ყველგან ენთებოდა აბსოლუტურად ფურნეები. ხდებოდა ქადები, ხაჭაპურები, რა ქვია, გოზინახსა კეთდებოდა გოზინაყი. ხინკას აკეთებდნენ და ეხლა შემოვიდა, ეხლა კეთდება ტოლმაჩორი. ადრე მაინც და მაინც არ კეთდებოდა. ცხვებოდა ბასილას ეძახდნენ, აი პურით გააკეთებდნენ, რა ქვია, კაცსა. გაუკეთებდნენ ახშირის თვალებს, ხელებს, რაღაც და გამოაცხობდნენ. და ამას დაატოვებდნენ ხოლმე, რომ გამოცხვებოდა ახალწლის დილას რა. დაატოვებდნენ ხოლმე ხორბლისა, ყველის ბოჭებს, აი რომ ბარაქა იცისო, რავი. ახალწელი რომ მოდიოდა და სახლში შეხვიდოდი არა, აუცილებლად კარზე რაღაცა უნდა წაგეღო, სახლში შეგეტანა ბარაკა. გინდო ის ყოფილიყო, რა ქვია, შეშა ყოფილიყო, გინ წყალი რაღაც მაინც უნდა შეგეტანა სახლში, რომ შესულიყარი. ოთაში საახალწლო სამზადისი მესხური ფურნის დანთებით იწყება. თავდაპირველად მესხური ლავაშები წყვება. პირველი იმიტომ წყვება ლავაშები, გრძელი ლავაშები, რომ ყველაზე მეტი სიცხე მაგას ჭირდება და უცბად წყვება და უცბად გამოდის. მერე მგვალი შოთები წყვება. შოთებიც მერე ხაჭაპური. ხაჭაპურსაც უკვე აქ სანაც გამოუნთებთ ხოლმე და უფრო ნელ ცეცხლზე წყვება ხაჭაპური და ხაჭაპურის მერე ქადები. ქადას უფრო ნელი ცეცხლი უნდა. სომის კიდე უფრო ნელი რა, რომ სომი თითქმის 2 საათი უნდა წყობა სომისა. და მე რაღა რავი, მე წხვებოდა, ნამცხრებსაც ხობდნენ, რავი, ათასი რაღაცები წხვებოდა, მე რაც უნდათ, რა ტკბილეული რაღაცები წხვებოდა ხოლმე. მესხური ტრადიციული ქადა ვაკეთებთ ჩვენ, შიგთავს უკეთებთ, იმას ვადნობთ, რა ქვია, караკი დნება და გამოდის სერბო. აი რომ დადნება იდუღებს, უდუღებს, გამოდის ისა, რა ქვია, ერბო და ვეძახი წმინდა ერბოს და რა ვიცი, წმინდა ერბოს ეძახდნენ ძველად და დღესაც წმინდა ერბოს ვეძახით. იმ ამას ავადუღებს ამ წმინდა ერბოს, ჩაემას ვიზამთ, ჩავაყრით ქვისა და მოიშუშება. მე უკეთებთ შაქარსა. თუ გინდა მარილით გააკეთე, თუ გინდა შაქრით გააკეთე, ეხლა ამჟამად მე გიკეთე კმიგულა ქადას. ამასობაში ფურნეც გახვდა და ცხობის დაწყებამდე მისი გამოსუფთავება იწყება. გასუფთავების შემდეგ კი მესხური ცომეული ცხობა თანმიმდევრობით იწყება. ყველაფრის მომზადების შემდეგ ოჯახის დიასახლისები საახალწლოს უფროსს შლიან. სუფრასთან ოჯახის უფროსი, სტუმრები და მეკვლე ჯდება. ერთმანეთს ახალწელს ულოცავენ. ბევრი საახალწლო ტრადიცია მესხეთში დავიწყებას მიეცა. ჯვარიძეების ოჯახი კი დღემდე ცდილობს საუკუნეების წინანდელი ტრადიციების შენარჩუნებასა და ახალგაზრდებისთვის გაზიარებას.